საღამო მშვიდობის მეგობრებო და ხუთშაბათის საღამოც მოვიდა, ცოტა აგრილდა, ცოტა კი არა საკმაოდ აგრილდა, მაგრამ ასეა ჯერ ზამთარში ვართ, არ გეგონთ რომ გაზაფხული მოვიდა, კი ჩადგაო ხეში წყალიო, მაგრამ ნუ დაუჯერეთ ამ მაგამბებს. ჩვენთან კი რა თქმა უნდა დამაჯერებლად ყოველდღიურად ყოველ საღამოს ლოტო 5.35 ოქროს ბურთის ტირაჟები იმართება ონლაინ ეთერში, პირდაპირ ეთერში მეგობრებო. სანამ კაცობრიობა მოისმენდა რაიმე მუსიკას პატეფონით ან გრამაფონის სახლსა თუ რადიოსადგურებში, მანამდე ტომას ედისონმა 1878 წელს მეგობრებო დააპატენტა ხელსაწყო სახელად ფონოგრაფი. ფონოგრაფი იყო პირველი, მამა, დიდი ბაბუა, დედა, ყველაფერი ეგ იყო. ფონოგრაფი იყო პირველი ხელსაწყო, რომელიც ბგერას იწერდა მეგობრებო და ეს სწორედ ეს დააპატენტა და შემდეგ უკვე პატეფონის და გრამაფონის საშუალებით, ისევე კარგი პატენტებით უკვე ამ ბგერის მოსმენის საშუალებაც გახდა შესაძლებელი. მოკლედ დღეს ბგერის აღქმის პატენტის დღე არის და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩემი ბგერა ხომ კარგად გესმით? ჰეი! დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2678 ტირაჟი 227.000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 18.000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით 3 2 1. აბა გუშინ არაფერი არ ვუთხარი ოქროს ბურთს, რაც გინდა ისქენი მეთქი, შენი თავი აღარ ამაქვს, იქით აქეთ ვეფერეთ, ველაკუცეთ, არაფერი არ გამოვიდა და ამოხტა და ჩამოგორდა. გაზარაფის არ ვეუბნებით, ხუთი ბურთი აუცილებლად იქნება მეგობრებო და ვნახოთ აბა როგორი ტირაჟი გვექნება დღეს. პირველი ბურთი წყვილად ორიანები ჩამოვიდა და 22 2678 ტირაჟი. 22-მა გახსნა. ნახოთ 22-ს გვერდ. აჰა! მეგობრებო, მეორეჯერ აი ესეთმა ამბავმა, როდესაც დავაიგნორეთ. გამარჯობა ოქროს ბურთი. ოქროს ბურთი ჩამოგორდა მეგობრებო, უკვე მეორეჯერ აი ასეთი მიდგომით. მოკლედ მესამე ბურთს ველოდებით, მეორე ბურთს ველოდებით ახლა უკვე გათამაშების. 22-ის შემდეგ 21 გვაქვს მეგობრებო, 22, 21 ოქროს ბურთიანი ტირაჟია. ჩახედეთ ბილეთებს 22 და 21 სხვადასხვა საკმაოდ ცხელი ბურთებია. მინდა რომ ბევრმა თქვენთაგანმა გაიხაროს და თუ ხუთივე რომელიმეს ბილეთში დაემთხვევა 227.000 ლარზე მეტიც გათამაშდება. 18 ასევე ცხელი ბურთი 18-ით ჩამოგორდა დღევანდელ კომბინაციაში. შემდეგი ბურთი მეგობრებო, აბა რა მოხვალ, რა მოგორდები? 15 უნდა იყოს, კი 51 ვერ იქნება, 15 არის შემდეგი ბურთი და აი ახლა უკვე ველოდებით დღევანდელი გათამაშების ბოლო ბურთს და შემდეგ ვნახავთ თუ რა მოხდება დღევანდელ საღამოს. და ასევე ცხელი ბურთია ჩვენი უსასრულობა. რვიანმა დაამთავრა 2678 ოქროს ბურთიანი ტირაჟი და ჩვენ კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია. წავიდა 22, 21, 18, 15, 8 და ოქროს ბურთი მეგობრებო. შედეგებს ველოდებით, ვნახოთ აბა რა იქნება. ო როგორ მინდა რომ ჯეკპოტი გათამაშდეს. მანამდე ლოტო.g მეგობრებო, ხვალ პარასკევია, არ დაგავიწყდეთ, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს და ლოტო.g-ზე ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ბილეთები, ასევე 680.000-ია იქ ჯეკპოტი მეგობრებო და ცოტა მეტიც კიდევ და უფრო მეტი იქნება ხვალ კიდევ. და ასევე ლოტოს ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ დაბრენდილ ჯიხურებსა და დიდ სავაჭრო ცენტრებში, სადაც ჩვენი სერვის ცენტრები არის. 827 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია, სამი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან, იმიტომ რომ მართლა ცხელი ბურთები იყო, სამი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით, მაგრამ ვერა დღესაც ვერ გათამაშდა ჯეკპოტი და სამ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს, ხვალ პარასკევია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ორმაგი ლოტოს საღამო. მე იქით კვირას დაგებრუნდებით, აბა ყველას მოგება.